პეტერ ფიშერი რა, ეს რო არ გვეშვება რა, მოკლედ ეს გერმანიის ელჩი. საქართველომ თავისი თავი უკრაინისგან და მოლდოვისგან მოწყვიტა ევროკავშირისკენ მიმავალ საერთო გზიდან. წარმოიდგინეთ და ეხლა რას უწერენ ნახეთ რა. ესე იგი, როგორც ეს LGBT პოლიტიკოსი ამბობს, ჩვენ ქართველებმა მოვწყვიტეთ ჩვენი ქვეყანა უკრაინისა და მოლდოვის ბედს. და რატომ უნდა გვსურდეთ მიწასთან გასწორებული უკრაინის ბედი, რომლის მომავალი საერთოდ გაურკვეველია? ან მოლდოვის გვშურდეს, რომელიც რუმინეთთან გაერთიანებას გეგმავს და საკუთარ სუვერენიტეტს ნებაყოფლობით თმობს. ეს გვაგინებს თუ გვაქებს ვერ გავიგებ რა. გეუბნებით და პასუხს ვაგებ ჩემ სიტყვებზე. ეს პიტერ ფიშერი არის პუტინის აგენტი, რომლის მიზანი და ამოცანაა ევროკავშირის დისკრედიტაცია საქართველოში. რასაც ეს გეი ბიო წარმატებით ართმევს თავს და აი აბსოლუტურად ვეთანხმები. ჯერ გაგვაგებინეთ ეს გვაგინებს თუ გვაქებს მართლა რა. არა, ნუ არა. უკრაინის ბედი უნდა რომ გავიზიაროთ თუ მოლდოვის, აი ვერ ჯერ არ დომებიათ და ჯერ არ ესა და ინსტრუქტაჟებს არ წერდნენ იმ მოგზაურთა კლუბში, როგორ უნდა მოაწყვონ მაიდანი. აბსოლუტურად დეტალურად ეწერა რა, როდის ისროლონ, რა როდის წაუსვან, რა სად დაასხან. აბსოლუტურად ყოფდა, ვინ დგას მაგის სათავეში? ფულით ვინ დგას, ვის დაფინანსებით ხდება? ო, იასნია, რამდენი არ არის. კი ბატონო, მოდი. ეს ჯო ვილსონი. ეს ჯო ვილსონი. აი, იმაგინე, აი. ეხა ასე ურსულა დეიდას ახალი ის მინდა განახოთ, საქართველოს მთავრობამ უნდა შეცვალოს მოქმედების კურსი. არის უმცროსო. გიჟია რა, რა, ეს თან მოუწოდებსო იმას, ოპოზიციას მოუწოდებსო რა. წერილს უგზავნისო ოპოზიციასო. ეხა რას უწერენ? ურჩხულა შენ კი არა დასაბამი ვერავინ ვერაფერმა შეგვაცვლევინა კურსი. ისინი გაქრნენ, ჩვენ ისე ვართ, ხო და მთვარეზე წაბლს უფრო ნახავ, ვიდრე ჩვენ შეგვცვლილსო რა. და სწორია რა. წერილს უგზავნის ოპოზიციას, რომ მთავრობამ შეცვალოს კურსიო? ოპოზიციამ რა ჩემი ფეხები უნდა ქნას მერე? ისინი ხო უჩენენ არაჯანსაღ ამბიციას და მთავრობა კურსს არ შეიცვლის, ამ კურსს მას კარნახობს მისი ამომრჩეველი ქართველი ხალხი. კი ბატონო, ეს რაც შეეხება ურსულას და ეხა კიდე ისა რა ქვია, პაშინიანი აკეთებს, კიდე პაშინიანი შეშფოთებულა თურმე რა, ეხა კუმფეხი გამოყო პენალი დამარტყმევინეთო რა. საქართველო ძალიან მნიშვნელოვან და საკვანძო როლს ასრულებს სომხეთ-ევროკავშირის ურთიერთობებში და ჩვენ ძალიან შეშფოთებულები ვართ არსებული მდგომარეობით, შეშფოთებულა ისეც. ჩვენ გვჯერა რომ ეს მდგომარეობა უნდა მოგვარდეს. პასუხი შეიძლება მარტო ისე თავის ენაზე. რა ეს რა. ამებს ხო წერს ყველგან. აი ამას რომ მიაწვე. ხო და ეგეც ხალხში დადის და ხალხი რეებს უყვირის და რეებს იმაშება. აი ნანახი გაქვს ეგ ვიდეო. ეხლა ხო საარჩევნო პერიოდია და ისეთ რაღაცეებს უყვირიან და ისეთ რაღაცეებს კადრებენ. თავის ქვეყანაში მოაგვაროს რა უნდა ჩვენგან რა. ზუსტად ეგ უნდა. ეგ დავალებებს ასრულებს.